მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელსაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ოშოძენ ტაროს, საჯარო გაშლა, ასე თემაზე. რა გელოდებათ წლის ბოლომდე? ეს უნდა იცოდეთ. ვნახოთ. რა გელოდებათ წლის ბოლომდე? ეს უნდა იცოდეთ. ნახოთ. ჯერ ნახოთ, როგორ ხედავს თქვენს ეხლანდელ ყოფას. ეხლანდელ ყოფას რა მდგომარეობაში იმყოფებით თქვენ ეხლა? აბა ნახოთ. რა მდგომარეობაში იმყოფებით თქვენ ეხლა? ვენი ეხლანდელი ყოფა. რა სიტუაციაში იმყოფებით, რა მდგომარეობაში იმყოფებით? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ. შეიძლება თქვენი ყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს სიტუაცია. ეს გაშლა, ეს ინფორმაცია. ნახოთ. თქვენი ეხლანდელი ყოფა. როგორი დაბნეული ხართ? როგორი ქაოსურია თქვენი აზროვნება? თქვენ თვითონ ვერ ერკვევით რა სიტუაციაში ხართ, თითქოს ჩიხში ხართ. როგორ მოიქცეთ, არ იცით. როგორ მოიქცეთ, არ იცით. გონება, ინტუიცია, არაფერს არ კარნახობთ. ნახეთ, როგორ დაბნეულობაა. ვნახოთ კიდევ შემდეგ რას გვეუბნება. თქვენი მარტო ხართ. მარტოობას განიცდით რაღაც, აი მარტო გრძნობთ თავს, იცით? მაგრამ იმედიანად, კიდევ კარგი, რომ იმედი ჩანს აქ. იმედი ჩანს და ნაწილობრივ, იცით რა არის? აი ხელში გიჭირავთ რტო, ეს არის ენერგია, რომელიც შემოგჩათ თქვენ და ეს არის თქვენი გადარჩენის ერთადერთი იმედი. ენერგია. და არის გამონათებაც, ნახეთ, როგორც იტყვიან ხოლმე გვირაბის ბოლო სინათლე გამოჩნდება აუცილებლად, ხო? აი ესე თქვენს მდგომარეობაშიც ჩანს სინათლე, გამონათება, რომელსაც უყურებთ იმედით, იმედის თვალით. შემდეგ ვნახოთ აბა თქვენი ყოფა, თქვენი ეხლანდელი ყოფა, ვნახოთ რა ხდება. რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში ერთი პერიოდი. შეიძლება ითქვას, რომ აი ეს პროცესი თავისთავად თვითონ იკლავს. რაღაცა მოხდება, ტკივილიანი რაღაც პროცესი, სულიერი ტკივილი. და იმდენად განვითარდება ეს, განვითარდება და მიაღწევს რაღაც ის კულმინაციას და იკლავს თავს ეს პროცესი. აქ ჩანს თქვენი განცდები, თქვენი დარდი, თქვენი ემოციები. ეს არის გარდაუვალი, ეს უნდა მომხდარიყო, ჩემო კარგო, ამაზე არ იდარდოთ. ეს უნდა მომხდარიყო, ეს თქვენ გეწერათ და ესე უნდა ყოფილიყო. სამაგეროთ ნახეთ რა ხდება. თქვენ აი ამ განსაცდელიდან გამოდიხართ ერთგვარად, აი როგორ გითხრათ, გაძლიერებული, როგორც აი ფენიქსი რო აღდგება ხომ კუდრეთით რაღაცა ესეთი, აი ესეთ ფენიქსის, ხო, აი ეს რო არის ლეგენდა. აი ესეთი აღდგომა ჩანს თქვენი, აი ამ ფერფლიდან აღდგებით. გადარჩებით, ასე ვთქვათ, გადარჩებით, სამშვიდობოს ხართ. აქ ჩანს თქვენი პატიოსანი ბუნება, თქვენი მორალურობა. თქვენ არ ხართ ყველაფერზე წამსვლელი ზოგიერთი ადამიანისგან. რაღაცებს განიცდით, რაღაც გადაფასებებს ახდენთ თქვენ ცხოვრებაში, რომ ესე არ უნდა ყოფილიყო, რომ თქვენ შეგეძლოთ სხვანაირად მოქცეული ყავით და ნუ გამოუცდელობის გამო თქვენ დაუშვით შეცდომა. ეხლა ჩვენ ვსაუბრობთ თქვენ ეხლანდელ მდგომარეობაზე, წარსულზე და აწმყოზე. წარსულზე და აწმყოზე. აქ ჩანს კონკრეტული პიროვნება, რომელიც დაგიდგებათ გვერდით. გვერდით დაგიდგებათ, აი მართლა ძალიან ერთგულად, როგორც ერთგული მეგობარი ისე.
სხვათაშორის ეს პიროვნება ნაწყენი იყო ერთი პერიოდი თქვენზე, რომ არ უჯერებდით. მაგრამ ეხლა ამ მდგომარეობაში ეს პიროვნება თავის თავს უფლებას არ აძლევს, რომ მიგატოვოთ და გიდგათ გვერდით. აქ ჩანს თქვენი უფრო დამშვიდება, დაწყნარება და იცით რა არის, სამყაროსთან უფრო ახლოს დგებით. უფრო ირწმუნებთ ბევრ რამეს, აი ამ განსაცდელიდან გამომდინარე. ბევრ რამეს ჩახვდებით, ბევრ რამეს მიხვდებით. გადაფასებებს ახდენთ ბევრი რამისას. ძალიან ბევრი რამე დაინახეთ თქვენ, აი ახლებურად იცით. და აი ამ სიტუაციამ დაგანახათ თქვენ. აი ზუსტად ეს ისეთი სიტუაცია, განსაცდელი, რომელზედაც თქვენ ისწავლით ცხოვრებას, რომელზედაც თქვენ ისწავლით შეიძენთ გამოცდილებას, ძვირფას გამოცდილებას. მადლი ჩანს, ღვთის მადლი თქვენზე გადმოდის. ხო, ეს უკვე კარგია. ესე იგი, ეს ყველაფერი რჩება წარსულში და უკვე იწყება ახალი პერიოდი თქვენ ცხოვრებაში. ღვთის მადლი. აბა ნახოთ, ეს დავტოვოთ და ნახოთ ახლა რა გელოდებათ წლის ბოლომდე, ანუ თქვენი მომავალი. ეს უნდა იცოდეთ. რაც უნდა იცოდეთ, ეს ის არის. ეს ის ინფორმაცია იქნება. თქვენთვის იშლება საჯაროდ ოშოძენ ტარო. რაც უნდა იცოდეთ, რა გელოდებათ წლის ბოლომდე. ესე იგი, ჩვენ ვისაუბრეთ წარსულზე და აწმყოზე, რომელიც არც ისეთი დამშვიდებული იყო თქვენთვის და ეხლა უკვე ჩანს ღვთის მადლი, რომელიც აი რაღაც საჩუქრებს გიმზადებთ, იცით, რაღაცა სიამეებს გიგზავნით, როგორც ბონუსი, როგორც დამსახურებისამებრ. თქვენ ამას იმსახურებთ. აბა ნახოთ, რას იმსახურებთ თქვენ? რას იმსახურებთ სამყაროდან? რას იმსახურებთ სამყაროდან? ცვლილებების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში, გლობალური ცვლილებების პერიოდი. თქვენს პირად ცხოვრებაში რაღაცაზე ოცნებობთ, რომ თქვენ გვერდით იყოს ერთგული მამაკაცი. და ნახოთ, აბა ეს ერთგვარი ყველაზე დიდი საფიქრალია თქვენი, რომ გვერდით ყავდეთ მამაკაცი. აი ამ ეტაპზე ეს არის ყველაზე დიდი საფიქრალი თქვენი. მეაბოხისული, თქვენი მეაბოხისული გამოჩნდა და უკვე იცით რა არის, უკვე ხმას იმაღლებთ, უკვე დროა თითქოს თქვენ ცხოვრებაში, რომ ხმა ამოიღოთ, თქვენი თავი დაიცვათ, თქვენი სათქმელი თქვათ ხმამაღლა და რომ თამამად გადადგათ ნაბიჯები. უკვე დარწმუნდით, რომ ესეა საჭირო. რაღაც კარმული კარტია მოვიდა, რომელიც გაფრთხილებთ, რომ მართალია თქვენ აი ასეთნაირად ხართ უკვე გათამამებული და გაყოჩაღებული, მაგრამ ფრთხილად გადადგათ მაინც ნაბიჯები. წარსულზე ნუ არ ფიქრობთ. ნუ არ ფიქრობთ წარსულზე. მოხდა ეს ყველაფერი, ჩააბარეთ წარსულს, ეს ტკივილიანი წარსული, ჩააბარეთ წარსულს და მომავლისკენ იყურეთ. ეხლა ნახოთ თქვენი მომავალი, მომავლიდან რა გელოდებათ. აი ნახეთ რა გელოდებათ, შეხედეთ. სიხარული. სიხარული, მშვიდობა. სიუხვე. ვინ შვილს ელოდება და ვინც დაფეხმძიმებას ელოდება, დაფეხმძიმდება, შვილი შეეძინება. ვინც დაქორწინებას ელოდება, დაქორწინდება, დაოჯახდება. ვინც რამეს სიამეს ელოდება, ხო, აი რაღაც კარიერულ წარმატებას თუ რას, მიიღებს ის ამ წარმატებას. აი ამ არკანის მიხედვით, ეს არის სამყაროსთან დაახლოება, სიუხვე, სიმდიდრე, მადლი ღვთის. რა მოდის კიდევ წლის ბოლომდე? წლის ბოლომდე რა მოდის? თქვენ უნდა გაწმინდოთ თქვენი აზრები, თქვენი გონება უარყოფითი ემოციებისგან, იმიტომ რომ ხანდახან მოგეძალებათ ხოლმე ფიქრები. ესმით, ხანდახან მოგეძალებათ ხოლმე ფიქრები და კიდევ გახსენდებათ ის რაღაცა ცუდი, თქვენი ცუდი წარსული,
მტკივნეული წარსული, რაც არაფრის მომდანი არ არის. Თქვენ შეგიძლიათ უბრალოდ გამოიტანოთ აი ამ თქვენი გამოცდილებიდან, მწარე გამოცდილებიდან რაღაცა ისეთი მომენტები, რომელიც თქვენ გამოგადგებათ, ეშმაკობები, ხრიკები, რაც თქვენ დაგჭირდებათ მომავალში. რატომაც არა. ყველანაირი განსაცდელი უნდა გამოვიყენოთ, საჩვენოთ. ვნახოთ აბა წლის ბოლომდე კიდევ რა მოგელით. Აქ ჩანს ახალისა პიროვნების გაცნობა, გრძნობები ამ პიროვნებასთან. ამოდის აი ესეთი კარტი, არაფერი და ამავე დროს ყველაფერი, თქვენ ხო იცით უკვე ეს. ესე იგი, თქვენს ხელთ არის თქვენი ცხოვრება, სადავეები და თქვენზეა დამოკიდებული თუ როგორ წარიმართება თქვენი ცხოვრება, ხო გესმით? და ვნახოთ აბა რა გელოდებათ წლის ბოლომდე. ნახოთ, რა უნდა იცოდეთ. 1 2 3 აი აქ ჩანს ჩანხართ თქვენ და თქვენ საჭიროებთ დასვენებას, მინდა გითხრათ. აუცილებელია თქვენთვის განმარტოება და დასვენება სადმე კურორტზე, ძალიან მოგიხდებათ. აი ნახეთ, რომ დაუბრუნდეთ და დაიბრუნოთ თქვენი ენერგიები. ენერგია, უნივერსალური ენერგიები, კოსმიური ენერგიები, რასაც ჩვენ ღვთის მადლს ვეძახით. და აი ეს თქვენი ენერგიები უნდა დაიბრუნოთ. თქვენ დაკარგული გაქვთ ენერგიები, ძალიან ფუჭად წარსულში. ხო, აი ჩანს თქვენი დაღლილობა, გამოფიტულობა. და რა უნდა იცოდეთ? უნდა იცოდეთ, რომ თქვენ გელოდებათ ბედნიერება. ნახეთ? აი ეს უნდა იცოდეთ. თქვენ გელოდებათ თქვენი წილი ბედნიერება, აუცილებლად. ხედავთ? სიმშვიდე სუფევს თქვენ ცხოვრებაში. თქვენ წლის ბოლომდე ყველაფერი დაალაგდება თქვენ ცხოვრებაში. ეს არის აი ამის ინფორმაცია. და ნახოთ გვერდით კიდევ როგორი, აი ესეც ნახეთ. აი თქვენი სიმშვიდე და წარსულის ფონზე თქვენი გაძლიერება და ჩაკვირვება, დაკვირვება, შეცნობა საკუთარი თავის სიბრძნეს შეიძენთ თქვენ. აი ეს არის ორი მედიტაციური არგანი, თქვენ შეგიძლიათ მედიტაცია ჩაატაროთ ამ ორ არგანზე. ჩაუღრმავდეთ ამ ინფორმაციებს. და რა უნდა იცოდეთ? აი რა უნდა იცოდეთ კიდევ, ნახეთ, რა მოგელით? აი სიხარული, სიუხვე, სამიანი ციფრი, რაღაცა იწყება თქვენ ცხოვრებაში. ბედნიერების პერიოდი იწყება. საბედნიერო პერიოდი. ეს საბედნიერო პერიოდი დაკავშირებულია კიდევ, როგორც გითხარით, ან დაოჯახებასთან, ან შვილის ყოლასთან, ან კარიერულ წარმატებასთან, რაღაცა დიდ რაღაცასთან, გესმით? დიდ წინსვლასთან. აი დიდი რაღაცა, აი დიდი წარმატება მოიჩქარეს თქვენკენ. დიდი სიხარული თქვენ ცხოვრებაში. ესე იგი, აქედან ჩვენ შეგვიძლია ახლა შევკრათ ესეთი პროგრამა. 1 2 და 3. 1 2 და 3 და აი ესეც. ნახეთ. აი ესეთი პროგრამა შეიკრა თქვენთვის. შეგიძლიათ დასკრინოთ ეს ინფორმაცია. მეცადეთ ესეთ. დავიჭერ. შეგიძლიათ დასკრინოთ ეს პროგრამა, ერთგვარი პროგრამა. ესე იგი, აქ პირველი, აი ეს. ეს არის მადლი, ღვთის მადლი, რომელიც ენერგიად გადაიქცევა თქვენს ენერგიად და მოდის კოსმოსიდან. ეს ბედნიერება, რომელიც მოიჩქარეს თქვენკენ, თქვენი სიმშვიდე, გაწონასწორებულობა, ჰარმონიზაცია. ეს ზეიმი,
მატერიალურ დონეზე, ფიზიკურ დონეზე ზეიმობთ და ეს კი ღვთის მადლი, სამყაროსთან დაახლოება და წარმატების არგანი. ეს არის ცისარტყელას დედოფალი, აი ეს. დასკრინეთ, შეინახეთ და ჩაუღმავდით თითოეულ არგანს. თუ მედიტაციის ტექნიკას ფლობთ, მედიტაცია ჩაატარეთ და წარმოიდგინეთ, აი თითოეული არგანის სიღრმეში ვიზუალიზაციის პრინციპით შედით და წარმოიდგინეთ თქვენი თავი აი ამ სიტუაციაში. ცალკეულად ჯერ ამაში, მერე აქ და მერე აქ. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა. ოშო ძენ ტაროსგან ეს მშვენიერი ინფორმაცია, რა გელოდებათ წლის ბოლომდე, რაც უნდა იცოდეთ. თქვენ უკვე იცით და გადმოგეცათ პროგრამაც, რომელიც ასევე დაგეხმარებათ, რომ უფრო განმტკიცდეს აი ეს წარმატება, ეს ბედნიერება, ეს სიხარული. თქვენ წინაშე გაიშალა საჯაროდ ოშო ძენ ტარო და მოგეწოდათ ეს მშვენიერი ინფორმაცია. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამიკავშირდეთ 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და რომელიმე აპლიკაციაში ვიდეოს არით. დავუკავშირდეთ ერთმანეთს და გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. ამ შეკითხვებზე თქვენ მიიღებთ ინფორმაციას ინდივიდუალურად თქვენსავე შეკითხვებზე და თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული ამ ინფორმაციით. აი ესე გვეხმარება ტარო ჩვენ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.